იმედი და პოზიტივი დაასანქცირეს და ხელფასებთან დაკავშირებით როგორ მოგაწოდოთ თანხა? აი ჩემოდნით თუ წელობნით, როგორ გირჩევნიათ? იმედიდან გამომატანეს ფული ჩემოდნით და სად დაგიტოვოთ? მართალია ეს ფუნტები რო გეჭირა, ვირი გაყიდე და სახლი. ცეკვავენ ვარსკვლავების თქვენი გამომუშავებული თანხა, რო აი ვერ გირიცხავთ. სვავები თანხა გადარიცხულია კონტრაქტის გარეშე. ანუ ლევად დაირიცხა თანხა უკვე და ჰონორარი რამდენია თქვენი ლენტის გაჭრაში? ლენტის გაჭრაში არის უნდა მომატყევინოთ 15 მიდანას. და 15 პროჩი. ვრეკავ ციცინო შურღაიასთან. შავილაკა როდის ვიყავი? ორი აგურია უღია თუ გინდა უთხრას, აი აქეთ იქ თავი. წადი, წადი. გიგას რაღაცა დღეები აქვს საუბრის? თუ როგორ არის? არა, გიგა ძალიან ბევრს ლაპარაკობს პირიქით. ბაია პატარაესთან კონფლიქტი მქონდა ცილის წამებაზე. ეხლა შეიძლება პოლიციამ დამირეკოს, იმიტომ რომ პოლიცია გამოვიძახე. თქვათ მოხვედი მთავრობაში, ხალხს რას პირდები? არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. საუკეთესო პერიოდი რომელი იყო საქართველოში რაც? მე არ მახსენდება. არ არის ეხა გიგა გაჭირვებული ოჯახიდან. რა ყველა შემდგარი ხართ ოჯახში? მაგათ მე მგონია შიგა აქვთო. ეს პირველი ქორწინება არ გაქვს. წინა ქმარმა მომიტაცა. მე ვიყავი 20 წლის, ის ხდებოდა 17 წლის. 17 წლის იყო. არ გავდა მაგას აკისას. ერგოლეიშვილო შებოზო. იყოს ის სტალინი არაფერს არ გვიშლის. გადაცემაში დაძაბულობა. სტალინისტი ქართველი არის ინტელექტის პრობლემა. აი ეს გამიკეთებ. გიყვები რაღაცასაც ილო. ის აზარტში შევიდა პოკერიაც და დაურეკო დაიბალოს.